მიუხედავად იმისა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს ახლა ნამდვილად ჰქონდეს განგაშის სიგნალი ჩართული და ქმედით ნაბიჯებს დგამდეს იმისთვის, რომ უვადო პატიმრობისთვის განწირული 24 წლის ახალგაზრდა მებრძოლი მამუკა გაწერილია სამშობლოში დააბრუნოს. ჩვენ ამ დრომდე არ გვაქვს ინფორმაცია ამ მიმართულებით. რას აკეთებს ახლა საგარეო საქმეთა სამინისტრო? მეტიც არც თავად ოჯახის წევრებს მამუკა გაწერილიას ოჯახის წევრებს არ აქვთ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაცია. ერთადერთი მათ ჰქონდათ კომუნიკაცია 2024 წლის თებერვალში, ჯერ კიდევ, როდესაც მიიღეს საგარეო საქმეთა სამინისტროსგან პასუხი, რომ ამ მიმართულებით მუშაობა დაწყებულია, თუმცა უფრო მეტი დეტალი კონკრეტულად რაზე იყო საუბარი ამის შესახებ არავის არაფერი განუმარტავს და ამ დრომდე მათთან კონტაქტზე არავინ გამოსვლა არა და მამუკა გაწერელიას დედა დალი ჩხეიძე ჩვენთან საუბრის დროს კიდევ ერთხელ ითხოვს დახმარებას შესაბამისი უწყებების ჩართულობას იმისთვის, რომ მისი შვილი სამშობლოში ქვეყანაში დაბრუნდეს. აღსანიშნავია ის დეტალიც, რომ ახალგაზრდა მებრძოლი შესახებ ინფორმაცია ბოლო 2 თვის განმავლობაში არ ჰქონდა. ოჯახის წევრებს და ორთვიანი იზოლაციის შემდეგ გუშინ მიიღო პირველი შეტყობინება ოჯახის წევრებმა მამუკა გაწერელიასგან, რომელიც მან ადვოკატს გამოატანა. მცირე მოცულობის წერილში საუბარია მიმართვა არის ოჯახის და მშობლების მიმართულებით და მამუკა გაწერელია დედას მოუწოდებს, რომ არ ინერვიულოს და ის სამშობლოში მალე დაბრუნდება. იმისთვის, რომ სამშობლოში მალე დაბრუნდეს, დალი ჩხეიძე კიდევ ერთხელ მოითხოვს დახმარებას შესაბამისი უწყებებისგან და ქმედითი ნაბიჯების გადადგმას. ადვოკატი შევიდა გუშინ წინ და წერილი გამოგვიგზავნა გუშინ მამუკაზე. ძალიან გაუხარდაო ჩემი ნახვა. ბევრ რაღაცებზე ვილაპარაკე, თუ ძალიან მხიარულად იყო. რა ვიცი, წერება რომ არ ინერვიულო დედა, მალე გამოვალ და ყველაფერი კარგად იქნებაო. 2 თვე არ გამოსულა კონტაქტზე და თან იწერება რომ თანამშრომლები შეიცვალა და მათმა არ იციანო ჯერ არაფერი ამ წერილების გაგზავნაზე და რაღაცა და ეწყობიანო და შემდეგში უფრო ხშირად გამოვაგზავნი წერილებსო. ხელისუფლება ამ ინტერვიუების მერე ჯერ არც გამომხმაურებია არც ერთი და მოთხოვნა გვაქვს ის, რომ რაღაც მაინც გააკეთონ ამ ბავშვის გულისთვის. მე-4 წელი დაეწყო, რაც ტყვეობაშია. ძალიან მოკლე წერილი მოვიდა. მეც მიკვირს ასეთი პატარა წერილი რატო დაწერა, მაგრამ ისევ შედის 28-ში მეორე ადვოკატი. იმედია უფრო ვრცლად მოგწერს რაღაცებს. მამუკა გაწერელია 24 წლის მებრძოლია, რომელიც უკრაინაში იბრძოდა და 2022 წელს ის ოკუპანტებმა ტყვე დაიყვანეს და უკვე მე-4 წელია, რაც ახალგაზრდა მებრძოლი ტყვეობაში იმყოფება და მას რუსულმა სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. პირდაპირ ეთერში დიანა ჩირგაძე საუბრობდა.